პატივცემულო ტელემაყურებლებო, დღეს ჩვენთან სტუდიაში კვლავ მოვიდა უფოლოგიის მამამთავარი და ფუძემდებელი საქართველოში ბატონი თელას ქირია. ჩვენ არ იკავენ უამრავი ტელემაყურებლები, მოდის წერილები. მაპატიეთ. მაპატიეთ. შეიძლება რამოდენიმე წამით შეგაჩეროთ. ძალიან ბატონო მათე, მე ყოველთვის მზად ვარ თქვენთვის შევჩეროთ და მადლობ. არაფერს ბატონო მათე, მე ყოველთვის მზად ვარ შევჩერდე თქვენ გულისთვის. მაშინ პატივცემულო ტელემაყურებლებო, სატელეფონო ზარებით და წერილებით ირკვევა, რომ ტელემაყურებლები აღშფოთებას გამოხატავენ. იმის თაობაზე რომ არ გაუშვან არანაირად ბატონ თელას ქირია ეთერში. მაგრამ მიუხედავად ამისა, თელას ქირია დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. ბატონ თელას, გამარჯობათ, რით გაგვახარებთ დღეს? გამარჯობათ. გამარჯობათ. ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე მაქვს პატივი გამცნოთ, რომ მე დავეუფლე ჰიპნოზისა და ტელეკინეზის რთულ ხელოვნებას. ბატონ თელას უგაზრებათ. კი, მაგრამ რით დაამტკიცებთ აი ამ თქვენ შესაძლებლობებს? სრულიად მარტივად. ბატონ ლევან, გამომართოთ სანთებელა. მე მას თვალებით ჩავახტო. ანთეთ. კი ბატონო. ეს ხომ ძალიან მარტივია ბატონ თელას, ამის გაკეთება მე შემიძლია, აი გამომართვით. ეს გალზე თიოლია, ანთეთ. ანთეთ. აი ხომ ხედავთ ბატონ თელას. კარგით, მაშინ მე შემოგთავაზებ ჩემს მეორე ვარიანტს ბატონო ლევან. თქვენ ახლა გხვდებათ ყური, შემოვხედეთ თვალებში? თვალებში. ბატონ თელას, პრინციპში აქაც არაფერი რთული არ არის, ეს მე შემიძლია გავაკეთო. აი შემოვხედეთ თვალებში. მიყურეთ. აი ხომ ხედავთ ბატონ თელას, ძალზედ მარტივია. კარგით ბატონ ლევან, მაშინ მე მეტი არაფერი დამჩნია, შემოგთავაზოთ ჩემი მესამე ვარიანტი, ჰიპნოზის ვარიანტი. ბატონო ლევან, ვიხარ თქვენ? მე ვარ ლევან ლელაშვილი, დავიბადე 1964 წელს. ჩემი ზედმეტი სახელია თეთრი აფთარი, ხოლო 1965 წლიდან მე ვარ კრემლის ინსპირირებული აგენტი საქართველოში. მოგალადე, გაუმარჯოს თავისუფალ საქართველოს. ურა! ურა! ურა!